კოალიცია ქართული ოცნება მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატთა დასახელებას განაგრძობს. გდანში კოალიციის სახელით კენის სახალხო კრების წევრი სოსო ჯაჭვიანი ერქვის. სოსო ჯაჭვიანი დღეს მატრიცის სტუმარია. საღამოს მადლობა მოგზაურებისთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. უნდა გელაპარაკოთ საარჩევნო საკითხებზე, მაგრამ ჯერ მაინც როგორც სვანს თუ შეიძლება ესე ვთქვა, ადილას ჩართოლანის ამბავი მოგვიყვას უკვე 5 წუთი. რა თქმა უნდა, მე განციფრებული ვარ, ეხლა გისმენდით, სანამ შემოვიდოდი. მე მინდა იმ დეკლარაციასთან დაკავშირებით შეიძლება ჩემი სუბიექტური აზრი. რომ ცოტა ისეთი ხო აი არ გაქეთრდების ყორანი რაც უნდა ხეხო ქვიშითა. ხო მასია რა? Ну, უზარმაზარი იუმორის გრძნობა აქვს ამ ადამიანებს, აი ამ რეჟიმს. და როცა ლაპარაკი ადილარ ჩართულანზე, სვანეთში მეარმეგულება ადამიანი, ოჯახი, რომ არ იყოს ამ კაცის მადლიერი. ეს კაცია სანთელივით კაცია ადილარ ჩართულანი და როცა აი ესეთ ადამიანებს ამათ ხომ არანაირი ზნეობა არ გააჩნიათ. აი ამაზია ლაპარაკი. აი წეღან ლაპარაკობდით. ეხლა ერთ ორთვეშია არჩევნები და საქართველოში სამწუხაროდ როგორ არის ისე ჩემო გიორგი, სოციალურმა ყოფამ ისე დააბეჭავა საქართველო, ისე დააკნინა, ცრემლითაა სავსე საქართველო. აი ყოველგვარი პათეტიკის გარეშე ვლაპარაკობ. ცრემლითაა, თქვენ წარმოგიდგენიათ, სამშვილს რო დატოვებ საქართველოში დედა წასულია. ფაქტიურად ქალებმა გადაარჩინეს საქართველო. აი მე მინდა რომ კარგად გამიგოს ჩვენმა მაყურებელმა, საქართველო ამ 20 წლის განმავლობაში ქალებმა გადაარჩინეს და აი უბრალოდ საიდან სად გადავდივარ, მაგრამ აღელვებული ვარ რითი? იმითი რომ აი ადილარ ჩართულანს რო ესეთ რაღაცას გაუკეთებ, 80 გადაცილებული 83 წელს მამაჩემის მეგობარი, მამაჩემის სამხედრო კაცი იყო და სხვათა შორის ძალიან ახლო მეგობრები იყვნენ, მეგობრობას თავი გაანებე. აი წეღან ვლაპარაკობთ, ეხლა გლდანის რაიონზე ვლაპარაკობთ, მამაჩემი იყო სვანეთის კომისარი 20 წელი. ხივით, მაგრამ რატომ არ უნდა ვიტრაფახო და რატომ არ უნდა ვიამაყო იმითი, რომ ერთი ადამიანი საერთოდ სამხედრო კომისრები ასოცირდებოდნენ ფულთან. ფულთან. ხომ ასეა, ფულთან. ჩვენ გაგზარდა მამაჩემმა და დედაჩემმა 6 შვილი. თუ ვინმე სვანეთიდან ერთი ადამიანი გამოჩდება, რომელიც იტყვის, რომ ამირან ჯაჭვიან ჩემგან ფული აქვს აღებული, აი ესეთი კაცია ჯვარიჭწერია ადილარ ჩართულანი. ფული აქვს აღებულიო ჩვენ შვილები, კონვერტირებული ვალუტი დღეს დაუბრუნებ, მაგრამ ესეთი კაცი არ გამოჩდება. აი როცა ლაპარაკია გლდანზე, სამხედრო კომისრები როცა პენსიაზე გადიოდნენ, პირველი აშენდა პირველი მიკრორაიონი გლდანში და ერთ-ერთი იყო ჩვენი корпуსი. და მამაჩემს რომ გადაეხადა 500 მანეთი, მე ვიქნებოდი ვაკელიან საბურთალოელი. კარგია, ძალიან კარგია, მაგრამ მამაჩემი იყო როგორი ადამიანი. იყო აი არ უნდა რომ გამორჩეული ყოფილიყო ვიღაცისგან. ერთხელ ესეთი რაღაცა მითხრა მამაჩემმა, ვკითხე მე, ვკითხე უბრალოდ, უპრეტენზიო კაცი იყო. ეხლა ვინც გვისმენს და ვინც მამაჩემს იცნობ და უპრეტენზიო კაცი იყო და ერთხელ სანამ მეორე წელია, მესამე წელი რაც გარდაიცვალა და ვკითხე იასონოვიჩ, ესე მივმართა იასონოვიჩ, სახში რომ მოდიოდი, სამსახურიდან რომ მოდიოდი სახში, ხშირად უყვები ხოლმე აი ამ მაგალითს. უპრეტენზიო იყავი, დაგხვდებოდა პურიპურს ჩამდი, დაგხვდებოდა წყალი წყალს დალევდი და ასე შე უპრეტენზიო იყავი. და მეუბნება აიღე ჭიქა და მომისმინე ყურადღებითო. მოგწონს ეს გემრიელი საჭმელი? კი, როგორ არა მომწონს. აი ესო განსაკუთრებით საცივი გიყვარსო შენ, მოგწონსო? კი, მომწონს მეთქი. დაიმახსოვრეო. ამას 2 საათში იცი რა სუნია უავო? ამიტომ ამის გამო კაცი არასოდეს არ აწყენინო. ეს დაიმახსოვრეო. სოს მე მაინც ველოდი რომ თქვენ კენის სვანში იყრებით, რაღაც ესეთი მოლოდინი მქონდა. რატო მესმის რომ დანთან კავშირი გაქვს? საერთოდ მე ჩემი პრინციპი პოპულარობა სვანში ჩემი თვალეთ მიახალ და დაფუძნებულა. გახსოვს რა სვანს ვიღებდი? კი ბატონო, სვანს ვიღებდი. ჩემი პრინციპი არის ყოველთვის ასე.
ასეთი პრინციპით მოვდივარ, ვინც მე მიცნობს, ყოველთვის ვთამაშობ გუნდურს. კი ბატონო. ბატონ ბიზნესთან, როცა ჩვენ ქონდა საუბარი, მე მაშინ ვთქვი ასეთი რაღაცა, მე და ლუკა კურტანიზე ვიყავით მისულები და ვისაუბრეთ, ნუ როცა საუბრობდით, როგორ წარმოგიდგენია, სად წარმოგიდგენია შენი თავი? მე ვთხარი ასე, რომ მე რომ წავიდე სადღაც, დავშვათ სვანეთში და ავიღო 2000-3000 ხმა, გავხდე დეპუტატი. ხომ არ ჯობია ისეთ რაიონში ვიყარო, კენჭი, სადაც უფრო ბევრ ხმებს შემოვიტან და არ გავხდები დეპუტატი. ჩვენ ხო ერთი გუნდი ვართ, არა? ჩვენ საერთოდ საქართველოში მემეს ძახილმა დაღუპა ეს ქვეყანა. მე ჩვენ ერთი მოგებას არაპირებ ლდანში? როგორ არ ვაპირებ? ერთი წამითაც მე უბედნიერესი კაცი ვიქნები, თუ ჩემი მეტოქე იქნება მიხეილ სააკაშვილი ლდანში. ამ რჩევნებზე არ მოესწრება და მე პრეზიდენტობა თუ და პრეზიდენტობა რა შეიძლება? ისე ჩემი პრეზიდენტი ისე სიურპრიზებს გვიწყობს ხოლმე, რომ შეიძლება, შეიძლება ხვალ გამოვიდეს, ეგ გამოვიდეს, შეიძლება დაუშვათ. ჩვენ ისეთი რაღაცები ვნახეთ აი ამ ხნის განმავლობაში, ამ დღეებში ისეთი რაღაცა ვნახეთ ამ თვეების განმავლობაში. ხლა რაზეა ლაპარაკი? როცა თეფშებს ხსნიან, როცა ხმას ახშობენ, ეს ხო იგივეა, რომ ახშობ ადამიანების ხმას, თავისუფლებას. შენ არ გინდა მოისმინო განსხვავებული აზრი? შენ არ გინდა? ეს ყველაფერი ხო დიქტატურამდე მიდის, ეს ხო დიქტატია? ცდილობენ. სასო, მინდა გითხოთ სახალხო კრებასთან დაკავშირებით, დღეს უკვე წავკითხე, რომ ბიზნესმენებმა გადააგდო ნინო ბურჯანაძე და ახლობით ასეთი ტერმინებით ეწერა, აი ესე უხეშად, რომ თავიდან იყო საუბარი 10 ადამიანზე და ეხლა მხოლოდ 2, სოსო და ლუკა. თუ იყო საუბარი 10 ადამიანზე, საუბარი იყო, გრძელდება და რა თქმა უნდა ჯერჯერობით კიდევ რაიონები არა დასახელებული, ხო, არა დასახელებული. არავინ არ გადააგდო, არავინ არავის არ გადაუგდია. საერთოდ, ნუ ეხლა პრესაში რას დაწერე, როგორ დაწერენ ეს, ნუ ყველაფერი უნდა დაიწეროს, არა? რასაც ყველაფერი თავისუფლება რომ გვინდა, ეგ არის თავისუფლება. რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა დაიწეროს, დრო გვაჩვენებს და სხვათა შორის როცა ლაპარაკი არის იმაზე, რომ ლუკა კურტანიძე და სოსო ჯაჭვლიანი წამოვიდნენ სახალხო კრებიდან. რამს არ გეკითხები ჩვენ, რომ ვიცი ეგ? ჩვენ ვართ სახალხო კრებაში, სახალხო კრება არ არის. არ არის პარტია, ასე რომ ბატონმა ბიზინამ პირიქით ჩვენ ძალა მოგცა. გვითხრა, სადაც მოესურვებათ, როგორც მოესურვებათ, იქ იყვნენ და ეს ჩვენთვის ეს პირიქით გვაძლიერებს. მე და ჩვენ ყოველთვის, მე და ლუკა და სახალხო კრება, ჩვენ ყოველთვის ჩვენი პრინციპია, ყველაზე მაღლა ვაყენებთ მორალს. რატომ? იმიტომ რომ თუ მე მორალი წართმეული მაქვს, მაშინ ბრძოლის უნარს ვკარგავ. ასე რომ მე სახალხო კრებიდან პირიქით გაძლიერებული ვარ და ზოგიერთები დაწყნარდნენ, ყველაფერი კარგად იქნება. სოს, რასაპირებთ ხა აი გლდანთან დაკავშირებით? რა არის თქვენი პირადი დაპირება? მე მესმის კოალიცია წერს თავის პროგრამას, მაგრამ რა სპირდება? რა სოსო ჯაჭვიანი გლდანის მაჟორიტარი დეპუტატი? რა თქმა უნდა, აი ეს რაცა აქვს კოალიციას პროგრამას, კი პროგრამა ეს, რა თქმა უნდა, ჩემთვის საერთოდ ყოველთვის არის აი აბსოლუტურად მართლა ყოველგვარი პათეტიკის გარეშე შევლაპარაკო. აი ჩემი პროფესიიდან გამომდინარე, ხელოვნება, სპორტი, მე ყოველთვის მაწუხებ და აი რა უჭირდა აი ამ თავრობას, როცა ლაპარაკობენ იმ სოციალურ, ეხლა რომ დაიწყეს ამ სოციალურ პროგრამები, რომ გამოუშვეს, არა? და 1-3-ზე და 4-ზე რომ ამრავლებენ. აი საქართველო ძალიან პატარა ქვეყანაა, ტერიტორიაზეა ლაპარაკი. ტერიტორიაზე და ადამიანების რაოდენობა. ჩვენ პოლიტიკურ ამინს სოფლიოში პოლიტიკურ ამინს ვერ შევქმნით. ჩვენ ამინს შევქმნით დიდი სპორტით, ხელოვნებით, მეცნიერებით და პროფესიონალიზმით. სხვათა შორის, აი როცა აი ოჯახებზია ლაპარაკი, რამდენი ვარსკვლავი შეიძლება დაიკარგოს? აი ჩემზე რო იყოს და ეს პრიორიტეტი უნდა იყოს, სხვათა შორის უამრავი ათასობით ოჯახებია, რომ 16 წლამდე
ბავშვებს ნებისმიერ წრეზე, ეს სპორტი იქნება, ხელოვნების, მეცნიერების, უნდა იყოს ეს ბიუჯეტში აუცილებლად უნდა იყოს. რატომ? არიან ოჯახები, შეიძლება დავკარგოთ პელე, შეიძლება დავკარგოთ და ასე შემდეგ. კი, ახლა საქართველოში მოჭიდავები, ცოცხლე, მაგრამ აი ამის შეგვიძლია ჩვენ გავაცნოთ მსოფლიოს თავი. გული არ წდებათ ესე პოლიტიკაში აქტიურად. მე ყოველთვის ვეკითხები ადამიანებს, ის არის რაღაც კასტა ადამიანების, რომლებიც აი თავს პოლიტიკოსებს უწოდებენ და პრინციპში სხვაში არაფერში არ გამოდგებიან. აი როცა ლაპარაკია, უთხრა იმ ადამიანს რას გააკეთებს, ის პარლამენტში რო არიჯდეს, მკვდარია. თქვენ აი ცოცხალი კაცი ხართ. პოლიტიკაში ჩვენ არ ვერეოდით, არ გვინდოდა ჩავრეულიყავით და თვითონ პოლიტიკა მოვიდა ჩვენთან. როცა ლაპარაკია რაზე? რომ რატომ ერევიან ეს სპორტსმენები? არა, ამ შემთხვევაში მე ამას არ მე უბრალოდ რეალიზებული ადამიანები, რომლებიც მიდიან პოლიტიკაში, ხო? ცოტა სხვათა შორის, როცა ლაპარაკია. ჩვენ მაშინ სვანეთში 2007 წელი, 2006 წელი, ხო, შვიდში დავამთავრეთ, მაშინ რო ვიყავით. გიორგი, შენ წარმოგიდგენია ფილმის გადაღება რა არის? თან რო გადაიღო მაშინ ჩვენ ამას ფირზე ვიღებდი. კი ბატონო, მახსოვს. ფილმის გადაღება რა არის? ანუ ამით რას ვლაპარაკობ მე? რას ვლაპარაკობ? ამას რამხელა ორგანიზება უნდა? უნდა. ფული უნდა მოიზიდო. ფილმი რო გააკეთო, აბსოლუტურად გადიხარ თერძიდან დაწყებული, დამთავრებული რეჟისორი, ოპერატორი. მონტაჟებული. ხო. აი ამას ყველაფერს ხო უნდა თავმოყრა? უნდა. აი ამის ნიჭი მე მაქვს. ნამდვილად. და მე იმას კი არ ვლაპარაკობ, რომ აი ეხლა რომ აი ესე ბრძანეთ რა, როცა რეალიზებულია ადამიანი თავი, როცა შენ არ გაქვს, როცა პოლიტიკური ნება არ არის, როცა განსხვავებული აზრი გაქვს შენ. ადრე ქონდა ლაპარაკი, იყო ლაპარაკი როგორი? სი, აი რატომ ერევი? ერევიან. მე კი არ ვერევი, შენ ერევი. იცი რატომ ერევი? მე სიმართლის თმაში ვერევი და შენ ერევი პოლიტიკაში, რომ სიმართლეზე არ ლაპარაკო. აი ამაშია საქმე. ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი, აი მე ვლაპარაკობ ლუკაზე, ვლაპარაკობ და ჩემზე ვლაპარაკობ და თითოეული ადამიანზე, იმ წარმატებულ ადამიანზე, მაშინ დავსვათ ასე კითხვა. ჩვენ დავსვათ. ვინ იყვნენ ეს ადამიანები, ვინც ახლა არიან მთავრობაში? რას წარმოადგენდნენ? რა ქონდათ მათ გაკეთებული ქართველი ხალხისთვის? ან თუ გინდა პროფესიიდან ავიღოთ, ზოგიერთებმა ის შრომის წიგნაკი იმაში გახსნეს, რა ქვია, პარლამენტში. ვინ იყვნენ ისინი? რას წარმოადგენდნენ? აი გადავხედოთ თითოეულ მათგანს, მათ ბიოგრაფიას. და სხვათა შორის პარლამენტში აუცილებლად უნდა იყვნენ, იურისტები, სოციოლოგები, ასე, ხო, აუცილებლად. მაგრამ ჩემო გიორგი, როცა რა თქმა უნდა კანონი როცა იწერება, მე ესე ვფიქრობ და ძალიან ბევრი ვიღაცა, როცა ის მტკიცდება, ყველაზე დიდი მორალური უფლება აქვს იმ ადამიანებს, ვინც ბატონმა ბიძინამ შეარჩია. ძალიან დიდი მადლობა სოსო ჯაჭვიანი, წარმატებას გისურვებთ. სოსო, ვიცით რომ მე თქვენ გულშემატკივარი ვარ თქვენ საქმიანობაში ყველანაირში და ამაში ხარ და გლდანის ამომჩეველი არა ვარ, სამწუხაროდ ამიტომ ხმას ვერ მოგწერ. ერთი ხმა დაიკარგე. ძალიან დიდი მადლობა.